Batumis ძველ ბულვარში განთავსებულ ამბულატორიაში დღეიდან C ჰეპატიტზე უფასო სკრინინგი იწყება. მსურველებს ტესტირების ჩატარება 10 საათიდან 14 საათამდე შეეძლებათ. Მოძრავი ამბულატორიის მუშაობას და მიმართვიანობის შესახებ სტატისტიკას დღეს საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო გაეცნო. ჯანდაცვის სამინისტრო მოძრავი ამბულატორია საკურორტო სეზონთან დაკავშირებით ბათუმის ბულვარში 7 ივნისს განათავსა. Ambulatoria ზღვის სეზონის დასრულებამდე იმუშავებს. Რამოდენიმე ათეულმა პაციენტმა მიმართა უკვე, საბედნიეროდ ყველა შემთხვევა მსუბუქი იყო, თუმცა დროული ჩარევა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მინდა ხაზგასმულად ყველას თხოვო, რომ ამ ამბულატორიაში ყოველ დღე უკვე დაიწყო 10-დან 2 საათამდე, 7 დღის 2 საათამდე სკრინინგი C ჰეპატიტზე უფასოდ ყველასათვის და ყველას მინდა თხოვო, რომ გამოიყენონ შესაძლებლობა და ჩაიტარონ ეს კვლევა იგივე ამბულატორიაში. ყველა ადამიანი, ვინც მომართავს აქ გაუწევს კონსულტაციას ექიმი, პირველად სამედიცინო დახმარებას და საჭიროების შემთხვევაში, იმიტომ ყავს აქ სასწრაფო დახმარების მანქანა, რომ მოახდინოს მისი გადაყვანა უახლოეს საავადმყოფოში. Არის შემთხვევები, როცა მაშველები შველიან დაუშვათ ადამიანს, როცა ადამიანი შეიძლება წყალში იხრჩობოდეს, ის მაშველი მის დახმარებას უწევს, მაგრამ აქვე ძალიან მნიშვნელოვანია, სწრაფად მოხდეს მისთვის გადაუდებელი სამედიცინო დახმარების აღმოჩენა.